აუცილებლად წინა გამოვეხმაურო საკითხს, რომელიც ძალიან დიდად მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანი ამ ფაქტორისთვის. ეს არის, ესე იგი, ეს იმ ქარხნების და საწარმოების მშენებლობები, რომელიც ქალაქს წლების მანძილზე აწუხებდა. დღესდღეობით ხედავთ იგივე შედეგს, რომ ერთ-ერთ შუაგულ ქალაქში აპირებენ კვლავ, ესე იგი, კერძოდ ანდრია პელოტოდებულის ტაძრის გვერდით და უკანა მიმდებარ ტერიტორიაზე, სადაც ესაზღვრება აღმაშენებელის ქუჩა, იქ აპირებენ ისევ იმის, რა ვიცი, აუზების მშენებლობას და თევზის რეწვას, ანუ თევზის ქარხნის მშენებლობას. უკეთ კარგად არმოდის თევზის ურ. არ გაკეთდეს ქალაქში და აღმიეცეს იმის საშუალება, რომ ქალაქი ისევ დაიხჩოს. ლასოს ძველი პერიოდი კუპონებზე იყიდებოდა მიწები და მთელი ქალაქი 99% თითქმის ნაკედია. დღესდღეობით ახალი მეთოდია შემუშავებული, რომელიც თვითმართველობის გვერდით ავლით ხდება, ესე იგი, პირდაპირ კორუფციული გზით, ახალი მეთოდებით, გარიგებით, ეკონომიკის სამინისტროსთან გარიგება და იქიდან გამომდინარე ხდება უკვე თვითმართველობაზე თუგინ შეწოლა დავარქვათ და თუგინ მოთხოვნა დავარქვათ და თხოვნა დავარქვათ, ესე იგი, ქალაქის თვითმართველობის გვერდით ავლით გადაცემა მიწის ეკონომიკის სამინისტროს. ვიღაცას მოუნდა აი მილიონერებს, რომ პირდაპირ შემოზიდონ თევზიკა და იქვე გაამრავლონ ზღვასთან, ახლოს სადაც მიდის ბულვარი, სადაც შემდეგ გეგმაში თქონდა პრინციპში ვერ მოხერხდა რა. აქეთ რიონის ზოლი უნდა შევორდეს, აქედან ფარეს ნიკოლაძის სანაპირო 9 აპრილის ეს ყველაფერი უნდა შეიკრას და რაც ახლა კეთდება უხარისხოდ, მაგრამ კეთდება, რა ქვია, და ფულიც ტყდება იქა ძალიან სერიოზულად და მაგაზე ალბათ თავის დროზე მოეკითხება იმ არა ადამიანებს და არა კაცებს, ვინც იმაში ფულს ტეხავს. სანაპირო ზოლი მალთაგვი ზუსტად ასე უნდა წამოვიდეს და ეს ყველაფერი გაჩემოწოდა შეიკრას და იქა, ესე იგი, აკეთებს ვიღაცა, უნდა აი ახლა თევზის საწარმოს, ხო, ძალიან მაგარია, ხო, არ იცოდი რა შენდებოდა, ვისაძლევდი, აი რა იგეგმებოდა, საერთოდ და შეურაცხყოფაც იყო ფოთისთვის და ჩემთვის პირადად, როგორც საქართველოს თევზის, ხა არის საპრობლემო და დარწმუნებული ვარ, დაიწყება უკვე დაწყებულია ეს ბრძოლები და ეს რეკვები და დაწყებულიცა დაწყებულიო შეურაცხყოფას. არ გამოვიცხოვო ადრეც იყო, მაგრამ გაჩნდა ვინ როგორ მოიქცა მაშინ, გამიგე ჩემო ზურა. თუ იყო ვინ როგორ იქცეო და აგერ დიხრა რაღაცა ზია ხალხი უკან ქაბადონები ვინ როგორ იქცეო და საქართველოში მოგახსენებენ ვინ იყო ასეთი რაღაცა ამიტომ იყო ზატო მიიღეთ ეს თქვენ ბატონებო იმ დღეს გეცურია დაემუშავებინა მოემზადებინა კომისია შეგეკუნა თქვენის თქვის არ იყოს ბატონო ია და ეს კომისია ჩამიდოდა თბილისში და იმ ბენზინს გამოიყენებდა სწორად ბოლო ბოლო ეს მერიც და საქართველოს თავმჯდომარეს